მოგესალმებით, პროლოგში გაცანით მაყურებელს თქვენი თავს. მე ვარ გიორგი გიტია, 12 წლის, ცხოვრობ ზუგდიდში. რამდენი ხანია რაც მისდევ ამ პროფესიას და რა ასაკიდან გაგიჩნდა სურვილი? 6 წელია უკვე ამ პროფესიას მივზდეოდა, სადღაც 4 წლის ასაკში უკვე მინდოდა. გადაწყვეტილი მქონდა რომ უნდა შემოსულიყავი აქ. ვინმე დაგეხმარა რომ შენ თავი გეპოვა ამ სფეროში თუ შენი ინიციატივა იყო? ძალიან პატარა ვიყავი, ერთი ფილმი იყო, რომელიც ძალიან მიყვარდა და თავი და ბოლომდე ზეპირად ვიცოდი და დედა ჩემი დამეხმარა ამ ნიჭის გამოჩენაში. შემომიყვანა ჩემს საყვარელ მასწავლებელთან, ნონა ტოტოჩავასთან. რა ფილმია? რა ფილმი იყო? სვანური ფილმი იყო, მაიტან ასოსი. შენი გამოსვლით დღეს კმაყოფილი ხარ? ასე თუ ისე კი, მაგრამ უფრო მინდა რომ წინ და წინ ყოველთვის. მოგვიყევი შენ სამომავლო გეგმებს. ჩემი სამომავლო გეგმა არის გამოვიდე მსახიობი და ნუ რა თქმა უნდა წავიდე ჰოლივუდში. გისურვებ წარმატებებს. გარეთ თოვდა, აბგას ჰქონდა ერთი მოჭა ხორბალი. ქარი ქროდა, ტრიალებდა ბორბალი. აღარც ფაცხა, აღარც ქისა, აღარც ჩინი თვალისა. კაცი საცხა 100 წლისა იხსენებდა თავისას. ველაძდიე, აპაციე, ჯანიანი ვიყავი, თუმც მალევე დავაწიე, ვერაფერი უყავი. გოგო, თვალკაკაბავ, ხოლმე ცოლად შეგირთავ. 900 სახურს დაგიყენებ, 900-ს დავთმობ შეგირდად. ასე მითხრა. არ მინდაო, ბიჭო, შენი დოვლათ. რაც მაცვია იმითაო, სხვას მიყვევი ცოლათო. ამრიაო, დამრიაო. ქოვათ ქუდა ვარიაო. ქინძის თავის არ მაჩუქა, დედის ნახსო ვარიაო. კაცი საცხა 100 წლისა იხსენებდა თავისას. აღარც ფაცხა, აღარც ქისა, აღარც ჩინი თვალისა. გარეთ თოვდა, აბგად ჰქონდა ერთი მუჭა ხორბალი. ქარი ქროდა, ტრიალებდა ბორბალი.